დღეს 22 საათზე. ვივა მედიდან რუსთავის ციხეში გადაიყვანეს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, მოკლედ უკვე მთელი ოპოზიცია ციხეშია. მიშა თურმე თეთრი ბაირაღების პერსონაჟ შოშიასავით იწყებს დილას. ადექით რეფორმატორებო, იუსტიციის სახლის და ეროვნული გამოცდების ავტორებო. მოგესალმებათ სამთავრობო ნიუსი, კოცებს მშვიდობა, დანარჩენებს ვირუსი. აი ეს ქარმა ეს კრანი დააჯახა კორპუსო. ჩამოხუკიალდავაცო იქლა ეს ბიძა ჩემი გაეგლისა ამ კორპუსს. ისე რომ ქვემოთ აღარაფერი აღარ ჩამოვიდაო და რა უნდა დაბასაფლავებინა? მივედითო, ავილები მივადეთ იმ კორპუსს. თბილისთან მეორე მცხეთას ვაშენებ არაბულს, ქართველებს კი გადავაშენებ. უჰალმელ ელმბებია ილიკო უჰალმელ ილარიონ უილა. აქ ჩამოვალ, ჩავდგამ პატარა სახლუკასო, ჩამოვიყვან ნათესავებს და მთელი სოფელი ჩვენ ვიქნებით. თქვენ ხომ გონიათ ოპოზიცია არაფერს აკეთებს ამ მთავრობის დასამარცხებლად? ძალიან ცდებით. ეს ვიდეო რო ნახა, ორჯერ მოაბრუნეს ბიზინა ტრაპიდან. აუშენე აბარაკი ვილები მთაზე სახლები ჩემო ქვეყანა რა შვები. და ბართან ესე. ვისკი. დაუსხა და ამეიღო. 20 ფუნტიანი და ჭკრკ. ხურდა სამიბურნე? იმან დაუბრუნა 5 ფუნტიანი რო დაუბრუნა ეიღეს, ეიტოვე. ოღონდ მშვიდობა იყო. პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV1-ზე. გადაცემის სპონსორია ესენსი. გერმანული დეკორატიული კოსმეტიკა და აქსესუარები ექსკლუზიურად PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.